ალო. ალო. ლელა როგორ ახარ? რაცი ვარ, არ ველაძე, თო როგორ ახარ? გენაცვალე ლელჩი. კარგად, როგორ ახარ? რაცი? რავი, როგორ ვიქნებით, თო რავი, აბა. ჯიგრულად, თო ეხა რატო გაწუხებ ლელა? ხო კარგ მამულიჩა როგორ არის, ე? გადასარევა. საიდ არის? თბილისში ხარ თუ იქით ახარ? თბილისში ვარ, თბილისში, მაგრამ რატო გაწუხებ იცი ლელა? მოკლედ ეგეთი ვარიანტია რა, ტაშკენტში არის ფინალური მატჩი აქვს რა, ესე იგი შოთას რა, იქ ხო იცი წვლილია ტაშკენტის და კაროჩე როგორი თემა არის ეხა, ფახტაკორის ტრენერი ხო არ და გახსნაზე გვინდა რომ იმღერო რა. ფახტაკორი ხდება ჩემპიონი, გაიგე? ხო და ეხა შენი ჩამოსვლა? რა და ეხა გეტყვიტო, აქ არის მაგარი პოპულარულია რა შენი სიმღერა ღამის სიჩუმე, თო ყველა მაგას ღერის რა და აი მაგთა მაგარი ძალიან პოპულარულია. მანდაც იცი ან კაცო? კი თო ყველა დადის ღამის სიჩუმე, ყველა მაგას გაიძახის, დაჟე შენი მეგრული ვერსიაც კი ნახეს რა და აქ კაროჩე გადის რადიო ტაშკენტი პლუზე გაიგე და სულ ატრიალებენ. ხო და ეგ სიმღერა რო იმღერო რა და ტექსტში პროსტა რა უნდა ჩასვა იცი ლელა? რახმონბეკ უსმანოვი თო ტაშკენტის მერია გაიგე და აქ ყველა სიმღერაშია ჩასმული მაგის პატივისაცემად გაიგე? ლელა და კიდე ერთი დეტალია რა ეხა უცბად საქმეზე და მერე კიდე სხვანაირად მოგიკითხავ. შენ ცხენის ხო არ გეშინია ლელა? ცხენის? ხო, იმიტომ რომ იქ ისეთი ცხენს დიდ ვაფშე მაგარ დაანდით პატივისცემენ ცხენს და სტადიონზე უნდა შემოხვიდე იტოქში ცხენი. ხო, და პატივისცემენ ჭამენ ცხენს. კი, არა, კიდე სხვანაირად რა ყველაფერი გწოდნია თო. ერთი წრე უნდა შემოარტყა ცხენით და ორ ფეხზე უნდა დააყენო ეგ ცხენი რა და ეგ მან დითვლება ლელჩი დიდ გმირობად. რა? კი თო ფლავი თუ გიყვარს ვაფშე ეგეც მაგარი ეხა რატო გეუნები რომ ეს ხო ფლავის ქვეყანა რატო უზბეკეთია ეხა სასტუმროში სულ ფლავი აქვთ რა. მარტო ფლავი. პროსტა ეგ არის რომ დღეში ორჯერ ფლავი და მესამეჯერ იქნება ტკბილი ფლავი. ხო და იცი ეგ მაგარი ანეკდოტი იცი? ენაცვალე თო იმენა აი მართლა. იცი ეგ ანეკდოტი? რომელი აბა? გურული რო რაჭაში რომ მოხვდა და დილით ლობიანი აჭამეს შუაზე ლობიო საღამოს ისე ლობიანი მეორე დილით ისე ლობიო ისე ლობიანი და გურულმა იქ მესამე დღეს იკითხა ქონია მომიკვდა ვისღა და მიმალავთო. ლელა მე მგონი ლელა მე მგონი მივხვდი არავის არტო იმენა ჩვენთან სტუმრად და გენაცვალეთ ჩვენ სამი ვართ თო აგერა ვართ თავარი ბიჭებიდან და რავი აბა მეც მაგრა მომენატრე შოთისაც ილოსაც ნიკაცაც და ვანიკოსაც ლელა მიყვარხარ ხარ ჩემო ოქროებო იცი სად დაიწვი იცი სად დაიწვი აკი ესე სწრაფად არ ვლაპარაკობ, იმეცად იმე. აი ვიცოდი რა. რომ მივაყარე. მაგრამ ესე ხო გეძახის ლელა? კი, ზუსტად ესე. ლელა. არა, თავიდან მართლა, იმიტომ თან ეხლა ტრასაზე ვარ, ხო და მეთქი ის არ ათვია. მოკლედ მოკითხვა შენ. მოკითხვა და მეგობრობა. დროებით მადლობა ლელა, დიდი მადლობა. მამულიკა მოიკითხე. აუცილებლად გაკუთეთ. ნახვამდის. მადლობა ლელა თურწუმიას თო. მადლობა ლელას, რომელთანაც გახმურება გვინდა და მე მგონი აქეთ გაგეხუმრა. აი რა მაგარი უთხარი, ცხენს მაგარ პატივს ცემენ. ჭამენ, შეჭება რა პატივს. პატივს შენაც. ერე პატივისცემას, მაო შენ რა ვერ გავიგე რა. ხინკალს არ ჭამ? ხო, ნუ რავი, ეგ პატივს. ძროხას პატივს არ ცემ? ეგ თუ პატივის ძროხის პატივისცემაში გამოიხატება ხინკალი. ხო, ნუ ერთ-ერთი გამოხატულებაა ჩემო.